აცხორის განკაცება ცენტრალური მოვლენა კაცობრიობის ისტორიისა. ამ მოვლენამდე წინარე პერიოდი ორი მნიშვნელოვანი გზით შეიძლება დახასიათდეს. ეს არის გზა წარმართობისა და ძველი აღთქმისა. წარმართობა, რომელიც თითქმის სოდი დაცემისთანავე იწყება, თავისი მრავალფეროვანი ფორმით გაბატონდა კაცობრიობაში და მიუხედავად იმისა, რომ მათ ჰქონდათ საერთო ძირი, ცოდვილი ადამიანის შეცვლილი, დამახინჯებული რელიგიური ცნობიერება, როგორც წყარო წარმართული მსოფლმხედველობისა, მაინც, როგორც უკვე ვთქვით, თავისი მრავალფეროვანი გამოვლინებების გამო მოედო მთელ სამყაროს. ხშირად ამბობენ ხოლმე ასეთ ტერმინს ნეოწარმართობა, რომელიც იგულისხმება დღეს გავრცელებული წარმართული რელიგიები, რომლებიც არსებითად იგივენი არიან, რაც ძველი, ხშირად გარეგნულად სახეშეცვლილი ფორმით, მაგრამ არსობრივად იგივეა, უბრალოდ აქ არის განსხვავება ქრონოლოგიაში. ჩვეულებრივ წარმართობაში იგულისხმება, როცა საუბრობენ ქრისტემდელი წარმართული რელიგიები, ხოლო ნეოწარმართობაში ქრისტეს ამ ქვეყნად მოსვლის შემდეგ აღმოცენებული ხელახლა რეანიმირებული რელიგიები. წარმართობა, როგორც უკვე აღნიშნეთ, მრავალგვარია. მისი ყველაზე პრიმიტიული ფორმებიდან დაწყებული, როგორც არის ფეტიშიზმი, ანიმიზმი, მაგია, ჯადოქრობა, ასევე უფრო შედარებით რაფინირებული და კლასიკური სახით მოცემული პოლითეიზმი, რომელიც ყველაზე, როგორც უკვე ვთქვით, კლასიკურად გამოვლენდა ანტიკურ წარმართობაში, ბერძნულ რომაულ სამყაროში. მაგრამ წარმართობასთან ერთად კაცობრიობა ვითარდებოდა ჭეშმარიტი რელიგიის, ჭეშმარიტი ძიების გზითაც. ეს იყო ძველი აღთქმის ფარგლები. ძველი აღთქმა, რომელიც ებრაელი ერის წიაღში ვითარდებოდა, იყო მომყვანებელი კაცობრიობისა სწორედ ღვთისგანკაცებამდე. ძველ აღთქმას პავლე მოციქული პედაგოგონს უწოდებს. პედაგოგი მონათფლობელურ საზოგადოებაში ერქვა პიეს მსახურს, რომელსაც მონის შვილი მიყავდა გიმნაზიამდე. დღეს პედაგოგმა, რა თქმა უნდა, სხვა მნიშვნელობა შეიძინა, მაგრამ მასწავლებელი აღინიშნებოდა სიტყვი დიდასკალონ. პედაგოგი იყო ამ დიდასკალონთან, ანუ მასწავლებელთან მიმყვანებელი. და ის სწორედ მიმყვანებლის ფუნქციას აგზრებს პავლე მოციქული ძველ აღთქმას, რომ ეს იყო კაცობრიობის მომყვანებელი მასხორის შესახვედრად. ძველი აღთქმა, როგორც უკვე ვთქვით, ებრაელი ხალხის წიაღშია ჩასახული, მათი რელიგია, რჩეული ერის, როგორც იტყვიან, მაგრამ ხშირად ამ რჩეულობას ცოტა სხვაგვარად განმარტავენ. რჩეულობა იმას კი არნიშნავს, რომ ებრაელი ერი რაიმედ გამორჩეული, უკეთესი იყო სხვა ერებისაგან, არამედ უბრალოდ უფალმა გამოირჩია ეს ერი, რათა მის მაგალითზე ეჩვენებინა ის საღვთოგზა, რომლითაც უნდა ევლო თელკაცობრიობას. ესე იგი, ებრაელი ერი იყო მაგალითი და ამდენად იყო რჩეული, რომლის წიაღშიც ჩამოყალიბდა ძველი აღთქმა, ძველი აღთქმის რელიგია, ძველი აღთქმის წინასწარმეტყველები, რომლებიც იყვნენ მაჩვენებელნი ჭეშმარიტი გზისა და მომყვანებელნი კაცობრიობისა, როგორც პირველში ებრაელი ერისა, ისე მთელი კაცობრიობისა ქრისტესთან. ძველი აღთქმა, რა თქმა უნდა, უფლის გამოცხადებაა, მაგრამ ქრისტემდე ღვთის გამოცხადება სრული არ იყო.
თუ შევადარებთ ძველსა და ახალ აღთქმას, თვალშისაცემია უზარმაზარი განსხვავება. მაგალითისათვის ავიღოთ თუნდაც ის ფაქტი, რომ ძველი აღთქმის მცნებებიდან 365-ი აგრძალვა და 248 არის ბრძანება. თავად 10 მცნებას დეკალოგოსი მთლიანად ბრძანებაა. ბრძანებაზეა დამყარებული, რა უნდა ქნას კაცმა, ან რა არ უნდა ქნას, რა უნდა სწამდეს, რა არ უნდა სწამდეს, როგორ მოიქცეს და ასე შემდეგ. სრულიად სხვა არის ცხრანეტარება მთაზე წარმოთქმულ ქადაგებაში. მაცხოვარი კი არ უბრძანებს რაიმეს, რომ ასე გააკეთეთ, ან ეს არ გააკეთოთ, არამედ გზას უხსნის ნეტარებისაკენ, ანუ სასუფევლისაკენ. და ყველა მათგანი მისი ქადაგების ეს სიტყვები იწყება, რომ ნეტარი იყვნენ შვიდნი, ნეტარი იყვნენ კეთილის მყოფელნი და ასე შემდეგ. ანუ მაცხოვრის ქადაგება, ანუ ახალი აღთქმა უკვე სხვა განზობილებაა. ეს არის უკვე განკაცებული ღმერთის ქადაგება. მთლიანად კაცობრიობის ისტორია შეიძლება სამ პერიოდად გარიყოს. ეს არის ცოდვის დაცემიდან ხარებამდე, ხარებიდან სულთმოფინობამდე და სულთმოფენობიდან დღემდე. ხარებამდე კაცობრიობის ისტორია, როგორც უკვე ვთქვით, ძველი აღთქმის რელიგიის წიაღვითარდებოდა. ხარებიდან ამაღლებამდე და შემდეგ ეკლესიის დაარსებამდე, ანუ სულთმოფენობამდე, მას უკვე თვითონ მასხოვარი წარმართავდა თავისი მიწიერი ცხოვრებით. ხოლო სულთმოფენობის შემდეგ არსდება ეკლესია. ეკლესია, რომელიც არის ქრისტეს მისტიური სხეული და შემდგომ უკვე მორწმუნე ერი, მორწმუნე საზოგადოება სწორედ ეკლესიის სიახში აგრძელებს თავის ცხოვრებას. ეკლესიურ ცხოვრებაში უკვე აღარ არის რისკი დაცემისა. ნამდვილად იგი აღმატებულია 60-ეულ მდგომარეობაზე. 60-ის მდგომარეობა იყო, რა თქმა უნდა, ღმერთთან ურთიერთობა, იყო ამაღლებული მდგომარეობა, სადაც ჭეშმარიტი ბუნება გააჩნდა კაცს, მაგრამ 60-ის მდგომარეობა შეიცავდა რისკს დაცემისას. და ეს დაცემა მოხდა. ეკლესიაში ცხოვრება ადამიანისათვის მართალი არ არის საბოლოო მიზანი და ის მიმყვანებელია იმ უმაღლესი მიზნისკენ, რასაც საერთოდ საღვთო სასუფეველი ეწოდება, მაგრამ ეკლესიაში ეკლესია იცავს ადამიანს იმ რისკისაგან, უფრო სწორად ათავისუფლებს იმ რისკისაგან, როგორც არის ესეთი კატასტროფული დაცემა, როგორც განიცადა კაცობრიობამ ადამიანის შეცოდების შემდგომ. რა თქმა უნდა, დაცემა, ცოდვა მთლიანად არ გაუქმებულა და ჩვენ ყოველ წუთს ვცოდავთ, მაგრამ ეკლესია ამ ცოდვებისაგან თავის დასაღწევ გზას გვაძლევს. ძველი აღთქმა, რა თქმა უნდა, ერთიანი გამუდმებული ბრძოლაა ჭეშმარიტ სარწმუნოებასა და ურწმუნოებას შორის. მართალი სარწმუნოების დაცვის სადარაჯოზე დგანან პირველი პატრიარქები, შემდეგ მსჯულმდებელი მოსე, მართალი მეფეები ისრაელისა და ყველაზე გამორჩეულნი ძველ აღთქმაში, რა თქმა უნდა, არიან წინასწარმეტყველნი, რომლებიც თავიანთი ქადაგებით, თავიანთი წინასწარმეტყველებით, თავიანთი ცხოვრებით და ხშირად მოწამეობრივი აღსასრულითაც მოუწოდებდნენ, შეაგონებდნენ ისრაელერს ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანისცემისაკენ. რა თქმა უნდა, ეს გზა, ქრისტემდე მომყვანებელი გზა, იავარდით მოფენილი არ ყოფილა. იგი უამრავ ზიგზაგს გადიოდა, იყო დაცემები, ჩავარდნები, როგორც ძველი აღთქმის მოღვაწეთა პიროვნულ ცხოვრებებში, ისე მთელი ერის, მთელი ებრაელი ერის ცხოვრებაში, ტყვეობები ეგვიპტისა, ბაბილონისა, უამრავი ბრძოლა მის გარეშემო ცხოვრებ ხალხებთან. მაგრამ მიუხედავად ამისა, ებრაელმა ერმა გამოიარა, ძველი აღთქმის ხალხმა გამოიარა ეს მრავალი განსაცდელი და მოვიდა ქრისტეს მისაღებად. ნელ-ნელა ვიწროვდება ძველ აღთქმაშიც ადგილიც, გარემოც, სადაც უნდა განხორციელდეს ძეღვთისა. ჯერ ეს არის ებრაელთა შორის იუდას ტომი, შემდეგ დავითის სახლი და საბოლოოდ ეს ყველაფერი ერთ ადამიანამდე, ქალწულ მარიამამდე დადის, რომლის თანხმობამაც ანგელოზისადმი
შესაძლებელი გახდა წეხვთვისას განკაცება. ძველსა და ახალ აღთქმას როცა უფარდებენ ხოლმე ერთმანეთს, ხშირად მოყავთ მაგალითი სინას მთისა და თაბორის მთისა. სინას მთაზე მოსეს ბნელში ეცხადება უფალი. სინას მთა ნისლით წვდიადით იფარება და იქ ესაუბრება უფალი მოსეს. ეს სწორედ იმაზე მიუნიშნებს, რომ ჯერ ღვთის განცხადება სრული არ არის, რომ უმთავრესიც მაცხოვრის განკაცება ჯერ კიდევ წინ არის. სხვა არის თაბორის ნათელი, როდესაც გაბრწყინებული სახით, გავსპეტაგებული სამოსლითა და სხეულით წარმოუდგა მაცხოვარი თავის მოწაფეებს და მთელ კაცობრიობასაც მათთან ერთად. რაც იმაზე მიუთითებს, რომ სწორედ ახალ აღთქმაში განცხადდა ღმერთი მთელი სავსებით, მთელი სისრულით და მაცხოვრის განკაცება არის უზენაესი გამოცხადება უფლისა ამ ქვეყნად.